გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, კახეთის რეგიონში და კერძოდ გურჯაანში უახლოეს დღეებში თბილი და მზიანი ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის ტემპერატურა მნიშვნელოვნად მოიმატებს, ღამით 1, დღისით კი 13-15 გრადუსი არის ნავარაუდევი. 10 მარტიდან ჰაერი კიდევ უფრო დათბება და თერმომეტრი 20-22 გრადუსს დააფიქსირებს. ღამის საათებში ცალკეულ რაიონებში, იქ კახეთში იყოს -1, +3 გრადუსი ღამის საათებში, ეს 10 მარტის ჩათვლით და 10 მარტის შემდეგ უკვე ღამის ტემპერატურები პლიუსისკენ წავა კახეთის რეგიონში მთლიანად. ასევე მატულობს ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა, ხვალ შესაძლებელია 13-დან 15 გრადუსამდე გვქონდეს და 16-ები და შემდეგ უკვე 8 მარტიდან მოსალოდნელობა უფრო მეტია ტემპერატურის მომატების და განსაკუთრებით 10 მარტიდან უკვე შესაძლებელია რომ 20-21 გრადუსამდე მოიმატოს ტემპერატურამ და უმეტესად უნალექოდ.